მინდა დავიწყო იმით, რომ აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ზურაბის პათოსსაც და ყველა გამოსვლას, მაგრამ ეხლა მინდა უფრო მშვიდად დაუბრუნდე ამ საკითხებს. კოლეგებო, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ რაღაცა გამოსავლები ვიპოვოთ ამ მდგომარეობიდან. ჩვენ ვსაუბრობთ პრობლემებზე, რომ ეკონომიკაში პრობლემაა, ეკონომიკაში ხედვა არ არის, ეკონომიკაში გეგმა არ არის. თქვენ გვეუბნებით, რომ ყველაფერი კარგად არის. ჩვენ შარშემ ვსაუბრობდით, რომ ეკონომიკა მიდის ცუდად, ბიუჯეტი იქნება გარღვევა. ბოლო მომენტამდე, აი როგორც დღეს იძახის ფინანსთა მინისტრი, რომ გარღვევა არ იქნება, ასე იყო შარშემაც. მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილება თავის დროზე არასწორი იყო, როდესაც და პოპულისტური იყო, პირდაპირ მინდა გითხრათ. ამით ფინანსთა მინისტრი, თქვენ არაფერში ხართ, ბატონ გიორგი, ფიქრობდა, რომ ძალიან დიდ ნაწილს ადამიანების, ასე ვთქვათ, თავის მხარეზე გადმოიყვანთ. მაგრამ გაუმართლებელი ეკონომიკური გადაწყვეტილებები იწვევენ უკუშედეგს. დღეს თქვენ რა რეალობის წინაშე დადგებით? თქვენ ამ ადამიანებს მართლაც 127 მილიონი თუ 130 მილიონი დაუბრუნდეთ, დაახლოებით 460,000 ადამიანს. 2016 წელს ამ ადამიანებს ეკნებათ განსა, რომ თქვენ ეს ფული უკან წაართვით. მათ არ ეკნებათ განსა, რომ თქვენ რამე საქმე გაუკეთეთ. რაც შეეხება საშემოსავლო გადასახადს, ეს იქნებოდა პერსპექტიული გადაწყვეტილება და კიდე ერთხელ ვიმეორებ. თქვენ ისაუბრეთ, რომ 6000 ლარიანი ადამიანი, რომელიც წელიწადში 6000 ლარი აქვს წელიწადში, მე გეთანხმებით, რომ განსხვავებით იმ სოციალურად დაუცველისგან და პენსიონერისგან რაღაცა არის, მაგრამ გაიხსენეთ, ბატონ გიორგი, რომ თქვენ გვერდზე ხართ ჩინოვნიკები, რომელსაც თვიური შემოსავალი აქვს 6000 ლარი. თქვენ გაქვთ იმთავრობის წევრი, რომელშიც ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი არის თბილისის პირველი ვიცე-მერი მარგიშვილი, რომლის ხელფასი თვეში არის 7000 ლარზე მეტი. მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, გინდა პრემია დაარქვით, გინდა საშემოსავლო დაარქვით. ამიტომ გთავაზობთ, მე კი არ გეჯინებით, მე კი არ გამოგიჭირეთ ახლა იმ მომენტში, როდესაც პრობლემა არის. მივიღოთ გადაწყვეტილებები, რომელიც ხანგრძლივ ვადიან პერსპექტივაში ისტორიული გადაწყვეტილებები იქნება. 2009 წელს, როცა ჩვენ გადასახადი საშემოსავლო 25-დან 20-ზე ჩამოვწიეთ, ომი იყო, უბედურება იყო, მაგრამ შემოსავლები გაიზარდა. დარწმუნებული ვარ, როგორც თქვენ გიყურებთ და ბატონი შერგელაშვილიც გამოცდილი ადამიანია. თქვენ გიდათ არაორდინალური ნაბიჯები, რომ ეს ეკონომიკა გამოაცოცხლოთ. იმიტომ რომ ეს 700 თუ 600 მილიონი, რაც იმპორტ ექსპორტში ახლა რუსეთიდან დაიმატეთ წელს, მომავალს რას აპირებთ? ის რემიტენსები, რაც წელს იყო რუსეთიდან, მომავალს რას აპირებთ? ვინმე ფიქრობს ამაზე? ამიტომ გთხოვთ, არა ნიშნის მოგებით, გთხოვთ, იფიქროთ სწორ გადაწყვეტილებებზე და არა ცეცხლის ჩაქრობაზე. მადლობა.